მიდი დუგერ იდება, ესეო შეეხეო, მოუსვი რა ხელი ამ ფრესკებსო, ნახატებსო, ნახო იგრძენი როგორი ტექსტურაო და ნუ მეც დავემორჩილე, მოვუსვი ხელი და ამ დროს თვითონ ისეთი მომისვა. ამას მოსმა აღარ ქვია, ჩაურბა ჯოისტიკივით დაიჭირა ჩემი ერთი ადგილი. სიტუაცია უკვე ისეთი იყო, რომ ნამდვილად ვეღარ მოვიტყუებდით ვერც ერთი თავს, რომ ვითომ რაღაცა შემთხვევით ხდება. და მე უკვე ვუთხარი ავკარი ხელი, ნუ ავკარი კი არა, ძლივს მოვაკლეჩინე ხელი, იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, მივხვდი, რომ უკვე იწყებოდა სექსი მღვდელთან პირდაპირ ტაძრის საკურთხეველში. რაც ნამდვილად არ შედიოდა ჩემ გეგმებში, იმიტომ რომ ეკლესიაში მე იქ სულ სხვა განწყობით და სულ სხვა მიზნით მივედი. ნუ იმ მღვდლისთვის ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ მე ამ იდეამ დიდად არ მომხიბლა და ვეუბნები უკვე ამ მომენტში, რომ მადლობა მეთქი, საკმარისია, უნდა წავიდეთქო. უცებ მეუბნება ასეთ რამეს, რომ არა, მოდი სამრეკლოზე უნდა აგიყვანო. ნუ ეს ეთყობა უკვე სიმბოლურად მითხრა, სამრეკლო ალბათ ნამდვილი სამრეკლო ციგულისხმა და თან თავის სამრეკლო. მე ვუთხარი არ მინდა თქვენ სამრეკლოზე ასვლა მეთქი. არაო და აი ეს მახსოვს, აქ მითხრა ძალიან ისე ირონიულად ჩაიცინა და მეუბნება რომ რა იყო რისი შეგეშინდა ჩვეულებრივი სამრეკლოაო. მე ვუთხარი არ მინდა მეთქი თქვენ სამრეკლოზე ასვლა, დიდი მადლობა და წავედი მეთქი. ამ დროს ისე მითხრა რომ კარგი, კარგი, ხო, არ გინდა და ნუ გინდაო. და ნუ აი დიდათ ახლა არც უცდია კიდე რომ დავრჩენიყავი სიმართლე გითხრათ და გამომიშვა, გამომიყვანა საკურთხეველი და ცოტა ხანში მიხვდებით ასე ადვილად რატომ დამემშვიდობა. რომ გამოვედი საკურთხევლიდან, ესეც მახსოვს, დამემშვიდობა ესე თვალისშაპით, კარგად იყავიო. Ну, წამოვედი და ახლა ხო მივხვდი თან ისეთი სიტუაცია, რომ ეს ღველი ამას პირველად არიზამდა და აშკარად ტაძარში ვინც ხშირად არის, კარგად ეცოდინებოდათ, რომ ამას ხშირად აკეთებდა. ახლა მე რო პირველი არ ვიქნებოდი აშკარა. და ამიტომ აი ისე უხერხულად გრძნობდი თავს, რომ არ მინდოდა იქ ვინმეს შეემჩნია, რომ თითქოს რამე მოხდა იმ საკურთხეველში და აი ძალიან ესე გამოვდივარ ვითომ ჩვეულებრივად ისე არაფერი არ მომხდა რა განსაკუთრებული, ვითომ ისე ტაძარში დავდივარ და ესე ნელ-ნელა მივდივარ კარისკენ, რომ რაღაცნაირად გავიდე ამ ტაძრიდან. მივედი კარამდე, როგორც იქნა ბოლოს და მაინც უკვე რომ უნდა გავსულიყავი, გამოვიხედე საკურთხევლისგან და რას ვხედავ? იმ ღვთელს უკვე შემდეგი ბიჭი ყავს აყვანილი და გადის ზუსტად იგივე გზას, რომელიც გამატარა მე და მიყავს ნელ-ნელა ეს ბიჭი საკურთხევლისგან. ხო მივხვდით, ესე იგი, მე თუ ნახევარ საათში ორის მომსწრე გავხდი, ანუ მე და კიდე ის ბიჭი, წარმოიდგინეთ წლების განმავლობაში ამ მღვდელს რამდენი ბიჭი ყავს ესე შეყვანილი საკურთხეველში და რამდენი ყავს ბოლომდე სამრეკლოზე აყვანილი პირდაპირი და განატანითი მნიშვნელობით. Ну, იმ ბიჭის შემთხვევაში რა მოხდა, მე არ ვიცი, იმიტომ რომ გამოვედი იმ ტაძრიდან და იქ აღარასდროს აღარ დავბრუნებულ ვარ. ბუნებრივია, იმ ტაძარში მე მას შემდეგ არ ყოფილვარ. აი ეს არის ჩემი ისტორია, რომელიც გადაფხდა წმინდა გიორგის ერთ-ერთ ტაძარში, ერთ-ერთ დროს, ერთ-ერთ მღვდელთან ერთად. Tisha Lives.